პირდაპირ ეთერში ბრუნდება პრემიერთან შეხვედრის შემდეგ რესპუბლიკური პარტიის ლიდერებმა განაცხადეს, რომ რესპუბლიკური პარტია და პარტია ქართული ოცნება თანამშრომლობის ორპარტიულ დოკუმენტს გააფორმებენ. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ორპარტიული შეთანხმება მიმართული იქნება მომავალზე, რათა კოალიციამ თავისი ამოცანები წარმატებით შეასრულოს, არა მხოლოდ ამ საარჩევნო ციკლის განმავლობაში. რა იგულისხმება ორპარტიულ თანამშრომლობაში და ამ ფორმატი თანამშრომლობის პირობებში რა ელოდება კოალიციას? 20-30 შეკითხვებს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე უპასუხებს. ქალბატონო ხათუნა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმედრო. ქალბატონო ხათუნა, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია გააფორმებენ ორმხრივ შეთანხმებას. როგორც თქვენ ამბობთ, შეთანხმება ორიენტირებული იქნება მომავალზე, თუმცა იქნება თქვა დეტალურად განმარტოთ კონკრეტულად რა საკითხები იქნება შეთანხმების საგანი. საღამო მშვიდობისა, მეც მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ეს მნიშვნელოვანი თემაა და მთელი დღის მანძილზე ჩვენ ვცდილობთ, რომ განვმარტოთ რა იგულისხმება სტრატეგიულ შეთანხმებაში. გუშინ შედგა ძალიან მნიშვნელოვანი და საქმიანი შეხვედრა რესპუბლიკური პარტიის ლიდერებსა და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს შორის. ჩვენ ვისაუბრეთ როგორც იმ საკითხებზე, რაც დღის წესრიგში იდგა გუშინ და მანამდეც, ასევე იმ საკითხებზე, რასაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავამახვილოთ უკვე ყურადღება თუ ვაპირებთ ერთად თანამშრომლობას და მომავალზე ვისაუბროთ. რა საკითხებია ასეთ? პრემიერი, კოალიციის ლიდერი, პარტია ქართული ოცნების ლიდერი არის ძალიან მტკიცე იმ გადაწყვეტილებაში, იმ შეხედულებაში, რომ პარტია ქართულ ოცნებას და რესპუბლიკურ პარტიას შორის უნდა შედგეს სტრატეგიული თანამშრომლობა და ჩვენ უკვე დღეს უნდა დავიწყოთ ამაზე მსჯელობა. ის არ გულისხმობს მარტო იმას, დღეს გაჟღერდა ასევე, რომ საარჩევნო რეჟიმში ასევე კოალიციური სხვა პარტნიორებიც იქნებიან ჩართული და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ შეთანხმებაზე, რომელზეც ის საუბრობდა და რომელზეც ჩვენ დღეს ვცდილობთ, რომ აუხსნათ საზოგადოებას, რა იგულისხმება ეს კონკრეტული ორმხრივი შეთანხმება პარტიებს შორის, რა თქმა უნდა, პარტიებს შორის გახდება განხილვის საგანი უკვე მრავალპარტიულ კოალიციურ რეჟიმში ასევე საარჩევნოდ. ასეთი ტიპის შეთანხმება არის ჩვეულებრივი პროცესი ევროპულ კოალიციებში პარტიებს შორის. მე მესმის, რომ შეკითხვები გაჩნდა, ეს არის ახალი რეალობა ქართულ პოლიტიკაში. ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება კოალიციური თანამშრომლობის ამ ტიპის, ევროპული კოალიციური თანამშრომლობის. ამდენი წლის მანძილზე ჩვენმა თანამშრომლებმა კოალიციაში გვაჩვენა, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ სანდო პარტნიორები ერთმანეთისთვის. ჩვენ თანამშრომლობთ როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე ადგილობრივ დონეზე, ასევე პარლამენტში, და ეს თანამშრომლობა არის წარმატებული. ჩვენ გვაქვს ბევრი წარმატება ამ კოალიციურ რეჟიმში და არ დავიწყებ კონკრეტულ საკითხებზე ახლა საუბარს. ამან მიგვიყვანა იქამდე იმ დასკვნამდე, რომ ეს გამოცდილება არის უკვე საკმარისი იმისთვის. ამას დამატებული ისიც, რომ ჩვენ მალე შევარდთ ძალიან წინასაარჩევნო პერიოდში, ჩვენ გვჭირდება კონკრეტული შეთანხმებები, ურთიერთობის ფორმალიზება, გამჭვირვალე ურთიერთობები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენმა ამომრჩეველმა ზუსტად იცოდეს, რაზე თანხმდებიან პარტნიორები ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩვენ შევხვდით რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები პარტია ქართული ოცნების ახალ ლიდერს, რომელიც არის დარწმუნებული, რომ ჩვენ შორის პარტნიორობა ძალიან მნიშვნელოვანია. კონკრეტულად რა ზე შევთანხმდით, რომ დავიწყებთ? კი, ჩვენ შევთანხმდით, რომ ორივე პარტია მზად ვართ სამომავლოდ სტრატეგიული თანამშრომლობისთვის. ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ გვჭირდება ორმხრივი შეთანხმება, რათა ერთმანეთს გაუზიაროთ, რა ხედვები აქვს, რა პრინციპები აქვს, რა შეხედულებები გვაქვს და რა პასუხისმგებლობებისთვის ვართ მზად, რომ გავუნაწილოთ ერთმანეთს ამ სამომავლო შეთანხმების ფარგლებში. ეს საკითხები შეიძლება იყოს მევრნაირი, გააჩნია რაზე შევთანხმდებით და რას მივიჩნევთ მნიშვნელოვნად პარტიები. ეხლა ამ კონკრეტულ ჩართვაში ვერ ვისაუბრებთ ამ კონკრეტულ საკითხებზე, ჯერ ერთი იმიტომ, რომ გუშინ გამოითქვა მზაობა და ჩვენ დავიწყეთ ამ საკითხებზე მუშაობა ჩვენი სხვა პარტიაში და უახლოეს პერიოდში აუცილებელია, რომ სწრაფად განხორციელდეს. ჩვენ გვექნება ჩვენი შეხედულება, ჩვენი ხედვა ქართულ ოცნებას პარტიას ექნება საკუთარი შეხედულება და იმედი მაქვს, მე იმედს გამოთქვა, რომ ჩვენ შევთანხმდებით ძალიან მალე. პარტიებს შორის ორმხრივი დოკუმენტის გაფორმების ინიციატივა, თქო, საინტერესოა, ვის ეკუთვნის ეს, რესპუბლიკურ პარტიას თუ ურთიერთობის? ეს ფორმა პრემიერ-მინისტრმა შემოგთავაზათ. ჩვენი შეხვედრის დროს ჩვენ ძალიან საქმიანად ვსაუბრობდით სამომავლო თანამშრომლობაზე. კონკრეტულ საკითხებზე საუბრის დრო არ ქონდა, რა თქმა უნდა, ცოტა არ იყო დიდხნიანი შეხვედრა, მაგრამ ოდესაც შევეხეთ იმ საკითხებს, რომელიც მნიშვნელოვანია სამომავლო თანამშრომლობისთვის, რა თქმა უნდა, ეს იყო როგორც პრემიერის მხრიდან მომავალი ინიციატივა, რომ ჩვენ სამომავლო შეთანხმებაზე ვჭირდება კონკრეტულ საკითხებზე შეთანხმება, ასევე ჩვენგანაც მზაობა. ინიციატივა ვის ეკუთვნოდა? ორივე მხარე,
ორივე მხარემ ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნების ლიდერმა, ისევე როგორც რესპუბლიკელებმა გამოთქვით მზაობა სამომავლო თანამშრომლობისთვის. ეს არის ორივე მხარეს მზაობა. რაც შეეხება შეთანხმებას, ეს საუბრის დროს დაფიქსირდა როგორც პრემიერისგან, ასევე რესპუბლიკური პარტიისგან, რომ კარგი იქნება, აუცილებელია, რომ ეს შეთანხმება იყოს გამჭვირვალე და საჯარო. ჩვენი მხრივ რესპუბლიკელებისგან თქვენ პირველად არ მოისმენთ ალბათ, თუ მაყურებელი პირველად არ მოისმენს იმ ტიპის შეთავაზებებს კოალიციასთან, როგორიც არის ფორმალიზება ურთიერთობის, ევროპული კოალიცია, გაუმჯობესება, გამჭვირვალება ურთიერთობის და კოალიციის ეფექტურობის გაზრდა. ეს იყო ის საკითხები, რომელზეც ყოველთვის ვსაუბრობდით, კოალიციის გამზაობა იყო ყოველთვის, ხოლო ამ კონკრეტულ ახალ რეალობაში, როგორცაც ახალი ლიდერი ყავს კოალიციას, ჩვენ მოგვეცა ამ ისაშოლება და ვართ ძალიან კმაყოფილი ამით. ძალიან კარგია ეს, რომ წინა საარჩევნოდ ჩვენ გვექნება შეთანხმებული პოზიციები კოალიციის ფარგლებში და მზად სტაბილურ რეჟიმში, სტაბილურ გარემოში შევხვდებით 2016 წლის არჩევნებს. დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ქალბატონო ხათუნარომ, თუ ქართული ოცნება მრავალ პარტიულ ფორმატში იქნება არჩევნებზე, რა თქმა უნდა ნებისმიერი შეთანხმება, რომელიც მიღწეული იქნება ორ მხრივ ფორმატში, შემდეგ მრავალ მხრივ ფორმატში იქნება დასადასტურებელი. ანუ შესაძლოა თუ კოალიციის დანარჩენ მას სუბიექტებმა არ დაადასტურეს თქვენი ორპარტიული შეთანხმება, არ ამოქმედეს, თქვა, ანუ როგორ გაიგეთ ეს განცხადება? დღეს პრემიერმა უფრო განავრცო გუშინდელი ჩვენი განცხადებები რესპუბლიკური პარტიისგან. ჩვენ განუცხადეთ, რომ ვიწყებთ და მზადვართ იმისთვის, რომ დავიწყოთ საუბარი ორ მხრივ შეთანხმებაზე. პრემიერმა დღეს თავის განცხადებაში ხაზი გაუსვა კიდევ ერთხელ, რომ ის არის მტკიცე, მას ის ხედავს ჩვენს ორ მხრივ პარტნიორობას მომავალში და მნიშვნელოვნად მიიჩნევს ამ თანამშრომლობას. ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ თქვით და პრემიერმაც ხაზი გაუსვა, რომ საუბარი იქნება ორ მხრივ შეთანხმებაზე, რომელიც მრავალპარტიულ ფორმატშიც აუცილებლად მოხდება ამის განხილვა და დადასტურება. ეს არის ბუნებრივი. თუ ჩვენ საუბრობთ ჩვენის მხრივ რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების პარტიის შორის შეთანხმებაზე, ამაზე იყო საუბარი გუშინ, იმიტომ რომ ორი პარტიის წარმომადგენლები შევხვდით, მაგრამ დღეს რეალობა არის ისეთი, რომ ვართ კოალიციურ რეჟიმში და ამ კოალიციურ რეჟიმს არავითარი კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით არ დგას. დღეს ჩვენ არჩევნებამდე მივდივართ, მზადვართ, რომ კოალიციურ რეჟიმში ვითანამშრომლოთ და მზაობა არის ასევე, მოლოდინი არის ასევე, რომ 2016 წელს კოალიციურ რეჟიმში შევხვდებით ასევე. ამიტომ ბუნებრივია შეთანხმებას, რომელსაც მიაღწევს ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია, როგორც ორი პარტია, განხილვა უნდა მოხდეს ამ შეთანხმების საერთო კოალიციურ რეჟიმში. ეს არის ბუნებრივი. ქალბატონო ხათუნა, კახაკალაძე, როგორ მოხდება ეს? რა პირობებით მოხდება? გასაგებია, უკაცრავად, დრო ძალიან ცოტა გვაქვს, მინდა მოვასწრო. ქალბატონო ხათუნა, კახაკალაძე რამდენიმე წუთის წინ პარტიის გენერალურმა მდივანმა ასეთი რამ განაცხადა: არანაირი სტრატეგიული შეთანხმება მხოლოდ ორ პარტიას შორის არ მიმდინარეობს. როგორ ფიქრობთ? რა იგულისხმება? მე არ მომისმენია ბატონ კახიკალაძის განცხადება, ვერაფერს კონკრეტულს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით. მე ვიყავი გუშინდელ შეხვედრაზე, მე ვესაუბრე ჩემს პარტიის რა შეიძლება გულისხმობდეს კახაკალაძის პარტიის გენერალური მდივნის ამ ტიპის განცხადება? რას გულისხმობს ბატონი კახიკალაძე? უნდა კითხოთ ბატონი კახიკალაძეს. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, მე ამისთვის ვარ მოწვეული, რომ გესაუბროთ, რაზე ვისაუბრეთ ჩვენ, რაზე შევთანხმდით ჩვენ, როგორი იქნება პროცესები, ამას გვაჩვენებს დრო, იმიტომ რომ შეთანხმება ნიშნავს მოლაპარაკებებს, მოლაპარაკებები ნიშნავს პოლიტიკურ პროცესს, ამისთვის მზად უნდა იყოს ორივე მხარე, გუშინ დაფიქსირდა ლიდერების მხრიდან. გასაგებია, ქალბატონო ხათუნა, არის მართლა კოალიციაში, გასაგებია. ქართული ოცნებისა და რესპუბლიკელების გარდა ბუნებრივია სხვა პარტიებიც არიან და როდესაც იგივე ორ მხრივ შეთანხმებაზე საუბრობთ, გულისხმობთ, რომ კოალიციის ყველა სუბიექტმა ერთმანეთთან უნდა გააფორმოს მსგავსი დოკუმენტი, თუ მხოლოდ ქართულმა ოცნებამ უნდა მოაწეროს ხელი დოკუმენტს ყველა პარტიასთან, თქვა, ცალ-ცალკე, ანუ ისევე როგორც თქვენთან? რა იგულისხმება, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? მოდით ჩვენც ისევე საქმიანად ვისაუბროთ, როგორც ჩვენ გუშინ პრემიერთან ვისაუბრეთ. ისმეთ მხოლოდ მოკლედ, თუ შეიძლება ბევრი შეკითხვა მინდა მოვასწრო. კი, ჩვენ ვისაუბრეთ გუშინ ორმა პარტიამ. ჩვენ ვისაუბრეთ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, როგორც პარტია ქართული ოცნების ახალ ლიდერს. მან ისაუბრა დღეს უკვე საჯაროდ საკუთარი პარტიის განახლებაზე, რაც არის ძალიან კარგი და ნორმალური პროცესი. ასეთივე ტიპის განახლება მიმდინარეობს უკვე დიდი ხანია და მუდმივად პრაქტიკულად რესპუბლიკურ პარტიაში. ეს არის ჩვეულებრივი ჯანსაღი პროცესი პარტიებში. ჩვენ გამოვთქვით მზაობა ორივე პარტიამ, რომ ამ რეჟიმში სამომავლოდ
ბატონი კვირიკაშვილის ლიდერობით მზად ვართ, როგორც ქართული ოცნება, ისევე რესპუბლიკური პარტია არის სამომავლოდ მზად სტრატეგიული თანამშრომლობისთვის, ეს არ ნიშნავს, რომ შედგება მხოლოდ ორმხრივი ხელშეკრულება, შეთანხმება და ეს გამორიცხავს სხვა ტიპის სხვა კოალიციურ პარტნიორებთან საუბარს, ეს არც ჩვენ გაგვიცხადებია, არც პრემიერის მხრიდან მომხდარა ამის გაცხადება. დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ჩვენ ვართ მზად სტრატეგიული თანამშრომლობისთვის, ქართული ოცნება ხედავს სტრატეგიულ თანამშრომლობას. Როგორ წავა მოლაპარაკებების პროცესი დამოკიდებულია კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ ორი პარტიის ლიდერებზე, ამ ქალბატონო ხატონზე, რომ სურთ თუ არა მათ რომ ეს მოლაპარაკებები წარმატებით დამთავრდეს. იმიტომ რომ შეთანხმება ეხლა იწყება უკაცრავად, მოლაპარაკებები ეხლა იწყება და საკითხები რომელიც გვინდა რომ იყოს შეთანხმებაში ჩვენ, საკითხები რომელიც საჭიროდ ჩათვლით, რომელსაც ქართული ოცნება რომ იყოს შეთანხმებაში, ერთმანეთს უნდა დაემთხვეს, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, შევაჯეროთ პოზიციები. შეთანხმება ბუნებრივია, ამას გულისხმობს გასაგებია. რეწველებს გეგმავთ თუ არა თანამშრომლობას, ან როგორ ფორმატში წარმოგიდგენიათ იგივე გოგი თოფაძესთან და მის პარტიასთან ურთიერთობა? Ჩვენ არასდროს ამ პროცესის მანძილზე არ გვითქვამს, რომ რაიმე პრობლემას ვხედავთ მრეწველების პარტიასთან თანამშრომლობით. Კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რასაც არაერთხელ გაგვისვამს ხაზი. პრობლემა იდგა არა მრეწველებსა და რესპუბლიკურ პარტიას შორის, არამედ მრეწველების ერთ-ერთი ლიდერის განცხადებები იყო ანტიკოალიციური, ანტისახელმწიფოებრივი. ამას უსვამდით ხაზს, იგივე პოზიციაზე ვრჩებით, მაგრამ ჩვენ არასდროს არ დაგვიყენებია ულტიმატუმი და ეს არ არის ჩვენი არც მოლაპარაკებების და არც შეთანხმების. სწორედ ამის გათვალისწინებით გეკითხებით, გეგმავთ თუ არა გოგი თოფაძესთან და მრეწველებთან ურთიერთობას სამომავლოდ? ჩვენ შეხვედრა გვქონდა ქართული ოცნების ლიდერთან. დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ ორპარტიულ შეთანხმებაზე. დღეს ჩვენ ვართ კოალიციურ რეჟიმში. ჩვენი პარტნიორები არიან მრეწველები. უკაცრავად ასეთ რეჟიმში, კოალიციურ რეჟიმში გეგმავთ არჩევნებისთვის მზადებას, სხვა ვითარება დღეისთვის არ არის. ორ მხრივ შეთანხმებაში, ქალბატონო ხათუნა, იგულისხმება თუ არა კვოტების არჩევნო სიაში? ანუ თუ იგულისხმება, თქვათ, როგორ უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი? ქართული ოცნება შემოგთავაზებს, თქვათ, ადგილების რაოდენობას მომავალ პარლამენტში, თუ თქვენ ქართულ ოცნებასთან ერთად უნდა განსაზღვროთ სხვა პარტნიორებზე, იგივე თუნდაც კვოტები როგორ გადანაწილდება? შეთანხმებაში, რა თქმა უნდა, საკითხებთან და პასუხისმგებლობის განაწილებასთან ერთად იქნება თანამშრომლობის პროცესები, როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა გადაწყვეს ესა თუ ის პრობლემა, კრიზისი კოალიციაში, როგორი უნდა იყოს დიახ პასუხისმგებლობის, ანუ კვოტების განაწილება. ეს ყველაფერი უნდა იყოს შეთანხმებაში ასახული, მაგრამ იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ რაღაცას მოვითხოვთ, ან ქართული ოცნება რაღაცას შემოგთავაზებს, ან მოითხოვს, ეს არის, არ ვფიქრობ, რომ ეს არის სერიოზული საუბარი. ორი პარტია საუბრობს, ორი პარტია ცდილობს, რომ მიაღწიოს შეთანხმებას. ეს იქნება ორი პარტიის შეთავაზებები ამ მოლაპარაკებების დროს. სწორედ ამიტომ უსვამ ხაზს, მოლაპარაკებებზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. ორივე პარტიის მზაობაზე, რომელიც გამოითქვა, რომ შედგეს სტრატეგიული თანამშრომლობა, ბევრი რამ არის დამოკიდებული და პროცესები მოლაპარაკებებს მათ შორის, რაც მნიშვნელოვანია. შეთანხმების საკითხები გვიჩვენებს, როგორ მივახწევთ წარმატებას. ჩვენი მოლოდინია, რესპუბლიკური პარტია მოლოდინია ჩვენი, რომ მივახწევთ შეთანხმებას და გვექნება წარმატება იმისთვის, რომ 2016 წელს სტაბილურ რეჟიმში შეხვდეს კოალიცია და ჩვენ მოსახლეობას, ამომრჩეველ საზოგადოებას ვესაუბროთ კონკრეტულ პროგრამაზე, თემებზე, რაც მათთვის საინტერესო არჩევნებისთვის და არა იმაზე და მათთვის უკვე ცნობილი იყოს, როგორი პარტნიორობით და როგორი შეთანხმებით. Im შემთხვევაში თუ შეთანხმება ვერ შედგა პარტია. Im შემთხვევაში თუ შეთანხმება ვერ შედგა საბოლოოდ, რას გეკმავს რესპუბლიკური პარტია? ჩვენი მოლოდინი არის, რომ შეთანხმება შედგება. მე მგონი, ეხლა ამაზე საუბარი არ არის სერიოზული. ჩვენ გუშინ შევხვდით ერთმანეთს და განვახცხადეთ, რომ ვართ მზად ამ შეთანხმებისთვის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შედგეს შეთანხმება სტრატეგიული თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ამაში ვხედავთ წარმატებას. ჩვენ კოალიციურ რეჟიმში ხუთივე პარტია ამ ხსნის მაძილზე ძალიან წარმატებულად თანამშრომლობთ, გვაქვს ბევრი წარმატება და გვაქვს ასევე დღესაც მზაობა, რომ 2016 წელს სტაბილურ რეჟიმში შეხვდეთ. სტაბილურ რეჟიმში გულისხმობთ იმას, რომ წინა საარჩევნოდ მთავარი თემა იყოს პროგრამა კოალიციის და რა ის ვინ გადის ამ ერთობლივ კოალიციაში. გასაგებია და ბოლო შეკითხვა, ქალბატონო ხათუნა,
ერთი დღის მანძილზე ერთი შეკითხვა არსებობდა მხოლოდ რჩებიან თუ არა რესპუბლიკელები და ეს არ იყო რელევანტური შეკითხვა, ამიტომ შეხვედრის დროს არავითარი საუბარი იმაზე, სად მიდიოდა რესპუბლიკური პარტია ან სად მიდიოდა. გასაგებია, ქალბატონო ხატუნა, დრო ამოიწურა, რესპუბლიკელების ხედვა, ბოლო შეკითხვა დღეს როგორია, საინტერესო ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით, ანუ როგორ ფიქრობთ, ქვეყნის საგარეო კურს განსაზღვრავს ერთი რომელიმე პარტია თუ ამ შემთხვევაში მთავრობა? ჩვენ ხას უსვამთ, რომ ექსკლუზივი ამ ხედვასთან დაკავშირებით არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს მყარი პოზიციები ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ყოველთვის ხას უსვამთ იმას, რომ ხუთივე პარტიას აქვს დეკლარირებული თავისი არჩევანი კოალიციურად, გახსოვთ ალბათ 12 პუნქტიანი შეთანხმება 2012 წლის, სადაც ხაზს გასმულია ჩვენი საგარეო კურსი, კოალიციის საგარეო კურსი. ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ამ არჩევანში. დიდი მადლობა. ხათუნა სამნიძე პასუხობდა, ახლა რეკლამა.